24 აპრილს ახალგაზრდობის სოლიდარობის დღე აღენიშნება. Ამ დღეს მსოფლიოში 1957 წლიდან აღნიშნავენ. აღნიშნავენ თუ არა ახალგაზრდები სოლიდარობის დღეს საქართველოში, კონკრეტულად ქუთაისში. რას ფიქრობენ დღევანდელობაზე და საქართველოს ხვალინდელ დღეზე. ამ თემაზე ჩვენ სტუმართან ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ინგლისური ენისა და ლიტერატურის ფაკულტეტის სტუდენტთან სალომე ომანაძესთან ერთად საუბრობთ. საღამომშვიდობის სალომე, ძალიან დიდი მადლობა რომ მონახეთ დრო და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. საღამომშვიდობისაც, ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნოა თქვენთან ყოფნა. დავიწყოთ პირველი შეკითხვით. ეს პირველი შეკითხვა ისევ და ისევ იქნება დაკავშირებული სტუდენტურ სოლიდარობასთან. რამდენად სოლიდარურები ხართ თქვენ ერთმანეთთან სტუდენტები? საინტერესო შეკითხვისით პირველ რიგში მადლობა. სოლიდარობა ჩემი აზრით არის ის გრძნობა, რომელიც ურთიერთგაგებისა და პატივცემის საფუძველზე წარმოეშვება. ჩვენ სოლიდარობით ვუდგებით ერთმანეთს, რა თქმა უნდა, გვესმის ერთმანეთის პრობლემებიც და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ერთმანეთს შევმსუბუქოთ ის ბჭყალებში სტუდენტური სიძნელეები, რომლებსაც ყოველდღიურად ვაწყდებით ცხოვრებაში. ძალიან დიდი მადლობა, კეთილი. აქვე მინდა ერთი ინფორმაცია გავავრცელო თქვენ შესახებ, რა თქმა უნდა, ეს თქვენთან შეთანხმებით ხდება. ტელემაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ სალომე გახლავთ ის ადამიანი, რომელმაც დაამთავრა სოფელ ბარდნალაში სკოლა, რომელიც ატარებს ლადო ასათიანის სახელს. მე მაინტერესებს ვინ არის თქვენთვის ლადო ასათიანი, რას ნიშნავს თქვენთვის იმ სკოლის დამთავრება, რომელსაც ლადო ასათიანის სახელია? კი ბატონო, ბაღიდან მოყოლებული სკოლის პერიოდშიც სულ გვესმის ერთი და იგივე პოეტის სახელი ლადო ასათიანი და ჩემთვის ძალიან საამაყოა პირველ რიგში, რომ წარმოვადგენ და ვარ ამ დიდებული პოეტის სოფლიდან. და ასევე ჩემი სკოლა არის ლადო ასათიანის სახელობის სკოლა. მოხარული ვარ, რომ ამ ბოლო წლებში ლადო ასათიანის მიმართ უფრო მეტი ინტერესი წამოვიდა და ეს ეთყობა ჩემს მეზობლად მდგომ მის სახლ-მუზეუმსაც, რადგანაც იქ ძალიან ბევრი ახალი სტუმარი სტუდენტები, მოსწავლეები ჩამოდიან და ჩვენ გავიზარდეთ ლადო ასათიანის სიყვარულით. დედამ და მამამ გვასწავლეს ლადო ასათიანის ლექსები. ჩემი საყვარელი ლექსიც გახავთ, რა თქმა უნდა, ბარდნალა. ძალიან პატარა ვიყავი ალბათ პირველი კლასში, როდესაც დედამ დამიჯინა და ეს ლექსი თავიდან ბოლომდე ზეპირად მასწავლა. რა თქმა უნდა, მაშინ ვერ ჩავწვდი ყველა სტროფის, ყველა სიტყვის საზრს, მაგრამ ძალიან მიამაყებოდა, რომ მე იმ სოფელზე ვიცოდი ზეპირად ლექსი, საიდანაც წამოვედი და ვცხოვრობდი. ძალიან სასიამოვნოა, ნამდვილად. მე მაინტერესებს, როგორია თქვენი თაობა, რამდენად წიგნიერია თქვენი თაობა, რამდენად გიყვართ სწავლა, როგორები ხართ ერთმანეთთან დამოკიდებულებაში, როგორ აღიქვამთ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს. დავიწყოთ იქედან, თქვენი თაობა როგორია თქვენი თვალით დანახული? ჩემი აზრით, ჩემი თაობა არის ძალიან წიგნიერი პირველ რიგში, იმიტომ რომ ამას გვაძლევს დღევანდელობა, დღევანდელი თანამედროვე ტექნოლოგიები, ამის საშუალებას. თუ თქვენი თაობა, მამა ჩემის, დედა ჩემის თაობა, ასე რომ ვთქვათ, ხელმიუწვდომელი იყო, ბევრი რესურსი არ არსებობდა, წიგნების ნაკლებობა იყო. ალბათ საათობით უნდა მჯდარიყავით ბიბლიოთეკებში, რომ ის სწორი 프რაზა თუ სწორი ციტირება გეპოვნათ. ჩემთვის და ჩემი თაობისთვის ეს ყველაფერი ერთი ხელის გაწვდნაზე უბრალოდ ავიღებთ ჩვენ სმარტფონებს და ცოდნა მთელი სამყაროს ცოდნა ერთ პატარა მოწყობილობაში მოქცეული. უბრალოდ ჩვენ გვჭირდება სურვილი, რომ მივიდეთ ამ ცოდნასთან. ჩვენ ყველაფერი ჩვენს ხელის გულზე გვაქვს, უბრალოდ გვჭირდება, რომ სურვილი გაგვაჩნდეს იმისა, რომ ეს ცოდნა გამოვიყენოთ. ერთმანეთის მიმართაც, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი გაცვლითი პროგრამები, ძალიან ბევრი შესაძლებლობა არსებობს ჩემი თაობისათვის. უბრალოდ უნდა ვიცოდეთ ინფორმაციის სწორად მოძიება და უნდა ვიცოდეთ, რამდენად მნიშვნელოვანია სალომე ეს გაცვლითი პროგრამები, რამდენად დიდია, ესე ვთქვათ, სარგებელი ამ გაცვლითი პროგრამების შემდეგ მიღებული? კი ბატონო, როდესაც მივდივართ გაცვლით პროგრამებზე, ვხედავთ და ვუყურებთ ჩვენგან განსხვავებულ სასწავლო პროცესს. მაგალითად, მე ვიმყოფებოდი პოლონეთში ერთი კვირით, სასწავლო გაცვლითი პროგრამა იყო, რომელიც ფინანსდებოდა Erasmus+-ის პროგრამით და იქ ერთ კვირაშიდაც კი შეგიძლია დაინახო ადამიანმა, რამდენად განსხვავებული სწავლების სტილი და მეთოდოლოგია აქვს იქ მყოფ ლექტორებს და იქ მყოფ სპეციალისტებს.
რა თქმა უნდა, არანაკლები სპეციალისტები გვყავს ჩვენს, მაგრამ ჩემი აზრით ეს განსხვავებები, რომლებიც წარმოშობა ჩვენსა და ევროპულ სწავლებას შორის, ასე რომ ვთქვათ, თანდათანობით მინდა რომ აღმოიფხვრას და დაემსგავსოთ ის სტილი, ის მეთოდოლოგია, ის მიდგომები, რაც მათ აქვთ. რა თქმა უნდა, ღირებულებები, რა თქმა უნდა, ვიზიარებთ იგივე ღირებულებებს, რაც ისინი უბრალოდ ალბათ ჩემი აზრით გვჭირდება ცვლილებები, რადგან ცვლილებები უკეთესად მიგვიყვანს უკეთესი. კი ბატონო, აუცილებელია ცვლილებები და სიახლეები ყოველთვის, იმიტომ რომ მეტი იყოს წინსვლა. რამდენად თავისუფლების მოყვარეა დღევანდელი ახალგაზრდობა? ალბათ ახლო მომავალშიდაც რომ გავიხედოთ, პასუხს დავინახავთ ახლო მომავალშიც, იმიტომ რომ არა მხოლოდ ჩემი უნივერსიტეტი, არა მხოლოდ ჩემი ფაკულტეტი, ძალიან ბევრი სტუდენტი, არაერთი სახელმწიფო თუ კერძო უნივერსიტეტი ჩაერთო, გაიფიცა არა რუსული კანონის წინააღმდეგ ეს გვესმოდა, მე იყო ბევრი მოთხოვნა, იყო ბევრი გაცდენილი დღე, თუმცა არ ვთვლი რომ ეს სასწავლო პროცესის 1 თუ 2 კვირის შეჩერება რაიმე ხელს შეუშლიდა ჩვენ სასწავლო პროცესს პირიქით. ის ღირებულებები, რომლებზეც გაგზარდეს, ის თავისუფლების სიყვარული, რომელიც ჩვენ კი ბატონო, თქვენი თაობა დამოუკიდებელ საქართველოში დაიბადა, გაიზარდა ძალიან ადვილი ხელმისაწვდომი იყო თქვენთვის ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, ამერიკის, აზიის ინსტიტუტებში, გადაადგილება, იქცოდნის მიღება. ნუ ყოველ შემთხვევაში დღემდე ასე ხდებოდა და მე მაინტერესებს კითხოთ თქვენ ღმერთთან უკნას, რომ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტს და დამოუკიდებლობას რაიმე დაემუქროს, მაგრამ რამდენად მტკივნეული იქნება თქვენი თაობისთვის ამ ფაქტის დაშვებაც კი კიდევ ერთხელ გუსმევ ხაზს, რომ ღმერთთან უკნას. დიახ, ჩემი თაობა დაიბადა და გაიზარდა დამოუკიდებელ საქართველოში, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ვერ გავიგებთ და ვერ გავითავისებთ იმ თავისუფლების დაკარგვას, იმ ტკივილს, რომელიც შეიძლება ამას მოყვეს. იმიტომ რომ ჩვენ დედებმა და მამებმა გავგზარდეს იმ პრიორიტეტებით და ღირებულებებით, რომლებითაც ისინი აპროტესტებდნენ თავიანთ დამოუკიდებლობის დაკარგვას. ამიტომაც ვფიქრობ, რომ პროტესტი, რომელიც დღესაც გრძელდება, მართალია ჩვენს ქალაქში ნაკლებად იგრძნობა შესაძლოა, თუმცა თბილისი რჩება პროტესტის ცენტრად და იმედი მაქვს, რომ დავინახავთ ისეთ ცვლილებებს. ანუ თქვენ იმის თქმა გინდათ, რომ სტუდენტების არჩევანიც არის ევროპული მომავალი? დიახ, მინდა ვთქვა, რომ სტუდენტური არჩევანი გადის ევროპაზე და როგორც ვხედავთ, ძალიან ბევრი დაპირისპირება ხდება და მიმდინარეობს ახლა ჩვენს ზემოთ წყდება ეს ყველაფერი როგორც გვესმის, მაგრამ არა მინდა რომ ის დავიჯერო, თუნდაც რომ ერთი სტუდენტის ხმა იყოს ფუჭად დაკარგული და არ მიაქციოს არავინ ყურადღება, ამიტომაც იმედი მაქვს რომ ეს ჩვენი ქვეყანა უფრო ისეთ რელსებზე გადავა, რომელიც სიმშვიდეს მოგვიტანს განათლებასთან ერთად და ეკონომიკურად დაწყნარებულ, დამშვიდებულ, უფრო ნათელ საქართველოში ვიცხოვრობთ. კეთილი, დიდი მადლობა. მე მაინტერესებს თქვენი თაობის გოგო-ბიჭები რას ანიჭებთ უპირატესობას, რა არის თქვენთვის პრიორიტეტი? ჩვენთვის პრიორიტეტი, რა თქმა უნდა, არის განათლება. განათლება და მხოლოდ განათლება, იმიტომ რომ ცოდნა არის გასაღები ყველაფრის და შეგვიძლია ჩვენ კითხვებზე პასუხი ვიპოვოთ იმ წიგნებში, რომლითაც ვსწავლობთ. წავიდეთ ისტორიაში, მოვძებნოთ ჩვენი პასუხები, რომლებიც გვაინტერესებს. ძალიან მიხარია, რომ უნივერსიტეტებში, როდესაც ვაბარებთ, როდესაც ახალ ცხოვრების გზას ვადგებით, მაშინ უკვე ვაანალიზებთ, თუ რამხელა დიდი მნიშვნელობა აქვს ამ განათლებას და ცოდნას. აი, დედის ესე თითით დაკნევა თუ გჭირდებოდა გაკვეთილი სასწავლად, უკვე პირიქით ვიაზრებთ თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს ყოველდღიურობაში წიგნის არსებობას. იქნება ეს ელექტრონული თუ ჩვეულებრივად ხელმისაწვდომი ხელის გაწვდომაზე დაბეჭდილი წიგნი. ამიტომაც ჩემი თაობისთვის, როგორც წინა თაობისთვის და რა თქმა უნდა, იმედს ვიტოვებ მომავალი თაობისთვისაც, მხოლოდ განათლება იქნება ისეთ პრიორიტეტი და მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი, რომელიც იქნება მათი ცხოვრების мотиваცია. ძალიან დიდი მადლობა. მე მაინტერესებს, რამდენად ხართ თქვენ კმაყოფილები სტუდენტები, ავიღოთ თუნდაც იგივე თქვენი უნივერსიტეტი
ცოდნის დონით, რომელსაც თქვენ ღებულობთ თქვენი ლექტორ მასწავლებლებისგან. დიახ. აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი არის აკრედიტებული უნივერსიტეტი, არაერთი ფაკულტეტით, არაერთი გამორჩეული ლექტორით თუ სპეციალისტით. პირადად ჩემს ფაკულტეტზეც რომ ვისაუბრო, კმაყოფილი ვარ, მე მქონდა შესაძლებლობა არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ თუ გინდა რომ კარგი განათლება მიიღო, უნდა ჩააბარო დედაქალაქის რომელიმე უნივერსიტეტში. თუმცა ეს ასე ნამდვილად არ არის და ჩემმა ფაკულტეტმა ის მე დამიმტკიცა. თავიდანაც ჩაბარებისას თუ რაღაც ეჭვები გამოჩნდა, რომ ხომ არ ჯობდა მეც გამიზიარებინა ეს შეხედულება და წავსულიყავი დედაქალაქში, ნამდვილად არა. პირველივე სემესტრიდან ვიცოდი, რომ მე ისეთ ხელში ვიყავი, რომ 4 წლის შემდეგ საკმაოდ ცოდნას დავაგროვებდი, რომ კონკურენცია გამეწია მე სხვა სტუდენტებისათვის, იქნებოდა ეს ილიას სახელმწიფოს უნივერსიტეტის უბრალოდ ჯავახიშვილის თუ ასე შემდეგ. ამიტომაც მადლობა ვიხელთებთ დროს თქვენი ეთერიდან. მადლობა ჩემს ლექტორებს, ჩემს ასე რომ ვთქვათ, გზის მაჩვენებელ ადამიანებს და პირველ რიგში იმიტომ რომ დამიმსხვრეს ეს სტერეოტიპი და მადლობელი ვარ მათი ამ კუთხითაც. და სხვა ფაკულტეტებსაც რაც მესმის, ჩემი ძმაც ამავე უნივერსიტეტში სწავლობს, ჩემი დეიდაშვილიც ამავე უნივერსიტეტში სწავლობს. ფაკულტეტები? ჩემი დეიდაშვილი სწავლობს სურსათუნებლობის ფაკულტეტზე, ჩემი ძმა სწავლობს პროგრამირებაზე და საკმაოდ კარგი შემოთავაზებაც მიიღო ჩემმა ძმამ და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ხედავ უნივერსიტეტი აძლევს სტუდენტებს შესაძლებლობას, რომ ერთი მხარიდან მეორე მხარეს გადაინაცვლონ სტუდენტობიდან უკვე გახდნენ მოწვეული ლექტორები. და ძალიან დასაფასებელია, რომ არ ექცევიან ჩარჩოებში და ცდილობენ ასე რომ ვთქვათ ის წარმატებული კარგი სტუდენტები დაიტოვონ და ჩაიბღაუჭონ და მათ რიგებში დატოვონ. ამიტომაც პირველ რიგში მადლობა ზოგადად ჩემს უნივერსიტეტს და განსაკუთრებით ჩემს სპეციალობას. მადლობა თქვენ საინტერესო საუბრისთვის. მე მაინტერესებს თუ აღინიშნა დღეს აკაკი წერეთლის უნივერსიტეტში და განსაკუთრებით ინგლისური ენისა და ლიტერატურის ფაკულტეტზე, რომელსაც ძალიან მდიდარი ისტორიული წარსული აქვს და ძალიან ცნობილი ფაკულტეტია. შექსპირის დაბადების დღე. დიახ, რა თქმა უნდა, იქედან მოვდივარ, მინდა გითხრათ. რა ღონისძიება იყო? შექსპირის კვირეული დაიწყო. ჩვენს უნივერსიტეტში ძალიან ბევრი აქტივობა არის დაგეგმილი, არა მხოლოდ ამ კვირის განმავლობაში, არამედ შემდეგ კვირებში ეს გაგრძელდება. დღეს მაგალითად ჩვენს რიგებში ამოიცნობდით ოფელიას, შექსპირის სხვადასხვა პერსონაჟებს, რომეოსა და ჯულიეტას, დეზდემონას. ასევე გაიმართა სონეტების საჯაროდ კითხვის ცერემონიაც. ასევე გაიმართა სხვადასხვა კონკურსები, პატარა ქვიზები, დავაინტერესეთ სკოლის მოსწავლეები. საკმაოდ აქტიურად იყვნენ ჩართული, მინდა ვთქვა, ამ პროცესში და ძალიან უხაროდათ თითოეულ სწორ კითხვაზე გაცემული სწორი პასუხი. ასევე გაიმართება კინოჩვენებები, იდგმება სპექტაკლები და ასე რომ ვთქვათ, დიდი ზარზეიმით და ჟრიამულით აღვნიშნავთ შექსპირის დაბადების დღეს და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ წინა წლებიდან გამომდინარე წელს რაღაც ძალიან აქტიური და ცხელი დაბადების დღეები გველოდება. მადლობა. ერთ შეკითხვა მინდა ვიდრე დაგემშვიდობებით კიდევ ამ თემისგან განსხვავებულია, მაგრამ ძალიან მაინტერესებს. ადამიანები, რომლებიც თქვათ ახალგაზრდები მოდიან, განათლებას ღებულობენ, ავიღოთ თუნდაც თქვენი სოფელი ბარდნალა, ჩამოდიან ღებულობენ განათლებას, უკან თუ ბრუნდებიან, რამდენად არის თქვათ დაცლილი ან სავსე სოფლები ახალგაზრდებისგან? ეს პრობლემა თუ დგას? სამწუხარო რეალობას მივადგით და ძალიან კარგ თემას შეეხეთ ჩემი აზრით სასაუბროდ. ჩემს დროს მახსოვს, როდესაც მე სკოლაში ვსწავლობდი, მე-11-მე-12 კლასებში, როდესაც მე უფრო ქვემოთ დაბალსაფეხურზე ვიმყოფებოდი, იყვნენ კლასებში 20-25 მოსწავლე, მაგრამ რაც უფრო ნელ-ნელა მივდიოდი სკოლის დამთავრებისკენ, ჩემს უკანა კლასებში იკლებდა და იკლებდა. მოდიან, თუმცა ნაკლებად ბრუნდებიან უკან. ამას მეტყველებს დაცლილი სოფლებიც, ჩემს სახლის გარშემოც დაიცალა, დაიკეტა სახლები. არ ვიცი რის გამო, რა შეიძლება იყოს ამის მთავარი მიზეზი. ალბათ
ვიტყოდი იმას, რომ არ არის სამუშაო ადგილები, საკმარისი სამუშაო ადგილები. გლეხი, რომელიც არის დარჩენილი მხოლოდ საკუთარი ხელების ამარა, საკუთარი ძალის ამარა, ის სოფლის ნობათიც ის სოფლის პროდუქტის, რომელსაც ის შემდეგ ბაზარში ყიდის თუ ასე შემდეგ, არ არის საკმარისი საცხოვრებლად. ოჯახის არჩევნად. ოჯახის არჩევნად, კი ბატონო. და ასე რომ ვთქვათ, ბევრი ის პრივილეგია გვაკლია, რაც ქალაქში არსებობს. ვცდილობთ, რომ ეს არ შევიმჩნიოთ და მხოლოდ ბუნებით გავირთოთ და დავიკვეხნოთ, რომ ჩვენ ასეთი ბუნება გვაქვს, თუმცა კარგად ვხვდებით იმასაც, რომ მხოლოდ ბუნება ვერაფერს გვეშველებს. ახლა თუ ფუნქციონირებს სკოლა, რომელიც ატარებს ლადო ასათიანის სახელს? საბედნიეროდ, რა თქმა უნდა, კი ფუნქციონირებს. ყველა სოფელში ფუნქციონირებს ზეჩხუმში სკოლა, თუ გაქვთ ინფორმაცია? არა, ყველა სოფელში არა. გეტყვით ჩემს სკოლის მაგალითსაც, ჩემს სკოლაში არა მხოლოდ ბარდნალის სოფელში მცხოვრები ბავშვები ირიცხებიან, არამედ იქვე ახლოს მყოფი სოფლების ლარჩვალის, წიფერჩის ბავშვებიც. ასე რომ ვთქვათ, 2-3-4 პატარა სოფელს აერთიანებს ერთი სკოლა. თუმცა რომ მიკითხოთ სკოლაში მოსწავლეთა რაოდენობა არის 60 მოსწავლემდე, 55 მოსწავლემდე. არის ცაგერის მუნიციპალიტეტის სკოლა, მთავარი წამყვანი სკოლა, რომელშიც უფრო მეტი მოსწავლე ირიცხება, თუმცა სოფლის სკოლების რაოდენობას რომ გადავალოთ თვალი, არც ისე სახარბიელო მდგომარეობა გვაქვს. არის ისეთი შემთხვევები, შეიძლება უწოდოთ კატასტროფული მდგომარეობა. კი ბატონო, შეიძლება უწოდოთ წინა წლებთან შედარებით. რომ გვაქვს შემთხვევები, როდესაც კლასი იხურება. მაგალითად, წინა წელს როგორც მახსოვს, საერთოდ არ გვყავდა პირველ კლასელები. ეს ნიშნავს კლასის ჩავარდნას. ეს ნიშნავს იმას, რომ სრულიად 12 კლასი ჩვენ სკოლაში აღარ ირიცხება. არა მხოლოდ ჩემს სკოლაში, ბევრ სკოლაში აი მე მაინტერესებს სალომე, პედაგოგები თუ ბრუნდებიან, თქვა დაამთავრეს, მიიღეს განათლება და ახალგაზრდა პედაგოგები თუ ბრუნდებიან სკოლებში და თქვა თუ ასწავლიან იგივე თანამედროვე საგნებს. საკმაოდ ვერ ვისაუბრებ სხვა სკოლების მაგალითზე, არ მაქვს სამწუხაროდ ამაზე ინფორმაცია, რა მდგომარეობა არის სხვა რეგიონებში, თუმცა ჩემი სკოლის მაგალითზე რომ გითხრათ, არავინ დაბრუნებულა და ისევ ის ძირძველი მასწავლებლები ასწავლიან ჩემს სკოლაში, რომლებიც მე მასწავლიდნენ. აი ტრანსპორტი თუ მოძრაობს, რამდენად აქტიურად ხდება ტრანსპორტირება ქალაქიდან და პირიქით სოფლიდან ქალაქამდე? არის ტრანსპორტი. ყოველდღიურად მოძრაობს სხვადასხვა დროებზე, როგორც ქუთაისიდან ცაგერის მიმართულებით, ასე პირიქით ცაგერიდან ქუთაისის. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით, მადლობა იმისთვის, რომ გულწრფელად გვიპასუხეთ ჩვენ შეკითხვებზე და მე კიდევ ერთხელ თქვენ და ახალგაზრდებს გილოცავთ ახალგაზრდობის სოლიდარობის დღეს. ყოველთვის იყავით სოლიდარულები, გეცხოვროთ თავისუფალ და დამოუკიდებელ, ასევე ბედნიერ საქართველოში. მადლობა, რომ მოხვედით. ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ გადაცემის დღევანდელი სტუმარი გახდათ სალომე ომანაძე, ინგლისური ენისა და ლიტერატურის ფაკულტეტის სტუდენტი. მე გემშვიდობებით, მადლობა, რომ გიყურეთ. ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 20 საათსა და 30 წუთზე მეგატივის არხზე. ნახვამდის.